Anaklis Grmatsklovani Porti, Sahamtsipos Tanamonatsireobit, Sertashoriso Investor Company of Tanirta Dashendeba, Ormuz de Tertmeti Procent is Mplobeli Sahamtsipo Ikneba, Amis Chesahab Ganshadeba, Premier Ministrum Tavrubis Sdomaze Gageta, Irakli Haribashulma Anaklis Porti, Arsebul Vitarebaze Isaubra Dagnishnaram, Orietes Teuxmetzels, Investor Tangaporme Bulichlosek Rulebis Shemdek, Investoris Mhridan, Valde Bulebebi Arshes Rulda da Porti Arashenda, Hetzaris Zertus Classicuri Magaliti, Haribashulist Kmit Anaklis Portis Proectis Chak de Bishemdek, Mamuka Hazarezem, da Badri Japarizem, Kurnis Gazerts, Wagadets with us, Premierist Kmit Portis Sashene Bismich Marek, Etil Sintisieris Rahuaramit, Kamdi Trebiseda Zertus Idiaigo. Tawat Batum Hazarez, da, Miss Partners Japarizes, Sam Million Dollar of the Hajuli, Chem Informatit. Tanachin Tanke Mosdulia, Tinestor Bisgan, Utsuz of the Million Daklobit, Daisaris Rats. Sanasu Taurobisgan it hold the Segi. Turtebis garantias, Miza Chueni, the Miza Gadawesa, the Gadaweski Devats, Xebis, Inix Mikwanas, Aselubit million Daikajam Taurus, the Santu Taraperi on the meal, Gadats with the Samadamir Maru, Gazarzun Chueni Quehan, Tratum Uchiles Quehanas, Arbitrash Zay Sakme, that guessed out been milliard Hutas million dollars. Aravitari, Realuri, Uzpeli, Ketas in the Seri, Miza in the Zrafa, and Port Sashinibis Mirma, Arid. It's what Chulu, Gandhi the Revista, Zarzuis. Johnny Gadas Kotelebit, Anakli Sporti Ashendeba, Sahim Tipostana Munazilobit. Premier Magari Bashulma Tavisi Citruit, that Silist Amebita Hali Simarle Bidaipro, Asepas Hobbs Lelo Sakartolos to Slideri, Badri Japarize, Irakli Hari Bashulist, Revandal Gans Hadebebs, Dabral Debs, Anakli Sproect, Tandaka Shirebit, Lelo Slideri, Agnishnevs Romuka, Meltrets Eliamim Dinareops, Missida Mamuka Hazarazi, Summer Trebrivi Devna, Missit Kmit Estored, Imbiznit Dates or Mati Reputatia Shella Huligoda, Tavistroze Gaicherebinet Anakli Sproecti. Garibashulma, თავისი სიცრუით და ცილის ამბით, ახალი სიმაღლეები დაიპყრო ხუილი, რომელიც მან დღეს გააჟღერა, თითქოს ინვესტიცია იყო 25 მილიონი და არა 75, მეორე დიდი ხუილი, რომელიც მან თქვა, თითქოს ხაზარაზემ და ჯაფარიზემ განახორციელეს 3 მილიონის ინვესტირება, სინამდვილეში ეს არის 40 მილიონ დოლარის ინვესტირება, რომელიც ასევე დადასტურებულია. Ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ევროკავშირი უზრუნველყოფდა ანაკლის პროექტისათვის 50 მილიონ ევროს გარანტიას და ოღონდ ამ გარანტიას უზრუნველყოფდა თუკი სახელმწიფოს უზრუნველყოფდა 50 მილიონ დოლარის გარანტიას და თუკი ინვესტორები ანუ ჩვენ უზრუნველყოფდით 50 მილიონ დოლარის გარანტიას. რაზე ჩვენ თანხმობა მივეცით და მთავრობამ თქვა უარი. Partia Girchis Mir Sheknili, Religiuri, Organizatia Bibliuri Tavisupleba, Savaldebulo, Samhedro Samsahuridan, Adamieneps Vegarda Ixnis, Amishesaheb, Kuknis Premier Ministr, Mam Taurobis Trevandel Schlemazeganets Hada, Irakli Garibashulmat, Kwaram Taurobam, Consultatia Sabatriarkostanets Gayarada, Igik Anushishesaba Misichanets Erit Mogordeba, Premier Ma Bibliur Tavisuplebas, Umskavso, Antierob Nulida, Antisahamsi Poebrivi Program Autoda. As Mauni Bluri Girchis Mogonili, Umskavso. Anti-eroonuli, anti-sahamspoevruvi ragaz programa, romelits realurat akhalgazdebs abneudnen da stavazobnen alternativul samsakhuls. Daikhureba es kharveze aghmoipkhreba da gamoirtsxeba mati araketil sindesieri es piktiori vitum religiur organizebis shesadzlebloba. Chven aghar miutsemt amavnebleps chveni akhalgazda chansaghi taobis arasurgzaze daqenebis sashualebas. Premierul Iskadat Scotilebas Etanhbeba Taldatsuis Ministri, Juanșer Burčuladzem Gandat Schadarom, Samhedru Samsahuriaris, Constituțiuri Valde Bulebada, Escuela Munda Gaiazros, Misivet Kmit Codexi, Vela Mokalakis, Arșe Hebada, Iersebeps, Obiectori Mizezebis Chamonatuali. Kirchi, Magalitat, Cels, tu schadas cu Mizezebis Gamo, legalul Mizezebis Kulis, cum pratkma unda, Tawiari da, Tormetma Atasma Pirma, Akedan Atiatasi. Atiatasma isargebla zustat am shemtkhovit. Kirchkulis kopme, da ratkma unda es ar aris, arts logikuri, arts kanonieri da arts samartliani. Ar sheidzleba rom eseti sashualeba chven davtovot kveqanashi, es ratkma unda pirdapir proporciulat
აზიანებს ჩვენს უსაფრთხოებას. პრემიერის გადაწყვეტილებას პარტია გირჩი ეხმაურება. იაგო ხვიჩია ამბობს, რომ არაპირებენ ბიბლიური თავისუფლების გადასარჩენად ბრძოლას. მისი თქმით, იბრძოლებენ იმისათვის, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური გაუქმდეს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ვიბრძოლებთ ბიბლიური თავისუფლების გადასარჩენად, პირიქით ვეცდებით, რომ ქართველ ხალხს გასაგებად აუხსნათ, რომ არც აქამდე გვიკეთებია ანტიქართული საქმე, არც აქამდე ყოფილვართ ეგრეთ წოდებული სექტანტები, რასაც გვეძახდნენ, ძალიან ქრისტიანულ და მართლმადიდებლურ საქმეს ვაკეთებდით და მთელი ეს განხილვის პროცესი ჩვენ ამას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ზუსტად აუხსნათ საზოგადოებას, რას აკეთებდა ბიბლიური თავისუფლება და რა მოხდება მაშინ, თუ მხოლოდ ბიბლიური თავისუფლება გაუქმდება და დარჩება სავალდებულო სამხედრო სამსახური. ღარიბაშვილის დღევანდელ განცხადებას გირჩი მეტი თავისუფლება ეხმაურება და წერს, რომ ერთადერთი, ვისაც მთელი წლების მანძილზე ყელში ეჩხირებოდა კანონმდებლობაში სპეციალურად მისთვის გაწერილი პრივილეგიის სხვა კონფესიის მიერ გამოყენება საქართველოს საპატრიარქოა. Დღეს ბიძინას მოურავმა დაანონსა, რომ საპატრიარქოსთან შეთანხმებით განხორციელდება საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც აღარ მისცემს შესაძლებლობას რომელიმე კონფესიას, გარდა მართლმადიდებლური ეკლესიისა, საკუთარი სასულიერო პირები დაიცვას ვითომ სავალდებულო სამხედრო სამსახურის, სინამდვილეში კი სავალდებულო მონობისგან. ერთადერთი, ვისაც მთელი ეს წლები ყელში ეჩხირებოდა კანონმდებლობაში სპეციალურად მისთვის გაწერილი პრივილეგიის სხვა კონფესიის მიერ გამოყენება, არის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის საპატრიარქო, რომელიც წარმოადგენს რუსეთის რეზიდენტურის მთავარ ცენტრს ამ ქვეყანაში და რომლის ინტერესებშიცაა საქართველოს შეინარჩუნოს ეს არქაული და ძვირადღირებული სისტემა, რათა მაქსიმალურად დროში გაიწელოს ეფექტური თავდაცვის სისტემის მშენებლობის დაწყება. განსხვავებით სხვა პარტიებისგან, გირჩი მეტი თავისუფლება ყოველთვის ითხოვდა და ახლაც ითხოვს თავდაცვის ბიუჯეტის გაურმაგებასა და პროფესიონალური მაღალტექნოლოგიური ძლიერი არმიის შექმნას. საქართველოს სჭირდება არმია, რომელიც შედგება სამხედრო საქმით დაინტერესებული და მოწადინებული ადამიანებისგან და არა იმ ხალხისგან, რომლებიც საკუთარი სურვილის საწინააღმდეგოდ მიჰყავთ. თითოეული ადამიანის სიცოცხლე არის უნიკალური და ამ სიცოცხლის თითოეული წამი არის მისი და მხოლოდ მისი საკუთრება. ამას ბიძინას მონები ვერასოდეს გაიაზრებენ, ამიტომ მათ უნდა წავართვათ ძალაუფლება. დღევანდელ მთავრობის სხდომაზე პრემიერმა თქვა, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური გადაიხედა და ყველაფერი სავალდებულო სამხედრო სამსახურს მხოლოდ თავდაცვის უწყებაში გაივლის. ღარიბაშვილის შეფასებით, თავდაცვის უწყებაში მიღებული რეფორმების შესამუშავებლად მთავრობამ სხვა ქვეყნების გამოცდილება და პრაქტიკა გაითვალისწინა. სავალდებულო სამხედრო სამსახური გადაიხედა, მოხდება მის რეფორმირება და ყველაფერი ადამიანი მოქალაქეები გაივლიან სავალდებულო სამხედრო სამსახურს მხოლოდ თავდაცვის უწყებაში. მანამდე იყო გაფანტული ეს სამსახური და არ იყო ეფექტური. ნუ ვაღიაროთ, პროგრამა იქნება 6 თვიანი, 8 თვიანი, 11 თვიანი, მის დამიხოთ ვინ როგორ კარიერას ირჩევ შემდგომში, მინიმუმ იქნება 6 თვიანი პროგრამა. ეს არ იქნება რაღაც უბრალოდ თეორიული სწავლება, ეს იქნება ინტენსიური საბრძოლო სამხედრო მომზადება. პირს იქნება მოხდილი სამხედრო სავალდებულო სამსახური და მიენიჭება რიგითის წოდება. ეს პროცესი უკვე დაიწყება იანვრიდან, მაგრამ ამოქმედება 2025 წლის 1 იანვრიდან. მთავრობის სხდომაზე პრემიერმა ისევ ეკონომიკურ ზრდაზე ისაუბრა. ღარიბაშვილის მტკიცებით, ქვეყანაში ყველა მიმართულებით ძალიან სერიოზული პროგრესია, რაც განაპირობა ორნიშნა ეკონომიკურმა ზრდამ. ველოდებით სერიოზულ პროგრესს. უნდა შევინარჩუნოთ ეს მაღალი ეკონომიკური ზრდა. ჯარშენ მივახცეთ ორნიშნა ეკონომიკური და წელს გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური და ამან მოხდა რამდენიმე მილიარდი, დამატებით მილიარდი ლარის შემოსავალი. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი, ანუ GDP, გაიზარდა თითქმის 30 მილიარდი ლარით ბოლო 2-3 წელიწადში. გაიზარდა მთლიანი შიდა პროდუქტი იქნება 80 მილიარდი ლარი. ეს განაპირობა კიდევ ვიმეორებ, არავის არ ვაკუთებთ, მაგრამ ეს უნდა იცოდეს ყველამ და განსაკუთრებით აი ექსტრემისტებმა, რომლებიც ქვეყნის ომში ჩართვას გეგმავდნენ. ომის და სიკვდილის პარტია, მე ასე უწოდებ მათ. მათ უნდათ მეორე ფრონტის გახსნა, ქვეყნის დანგრევა, პოლიგონად გადაქცევა. მიიღეს სანაცვლოდ ორნიშნა ეკონომიკური და ზედიზედ.
თბილისის მერი ვერ ხედავს პრობლემას თუ რუსეთის საქართველოში პირდაპირი ფრენების გადაწყვეტილებას მიიღებს. კახაკალაძის თქმით, პრობლემა არ არის ის, რომ ადამიანები, რომლებსაც არ მოსწონთ რაც ხდება რუსეთში, შემოდიან საქართველოში. Რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს დსთ-ს ქვეყნების მეოთხე დეპარტამენტის დირექტორმა დენის გონჩარმა რუსულ გამოცემა ტასთან ინტერვიუში განაცხადა, რომ რუსეთმა შესაძლოა განაახლოს პირდაპირი ფრენები საქართველოსთან, მაგრამ ამისთვის უნდა შეიქმნას აუცილებელი წინაპირობები. Pirdapiri frenebi arăși, cum s-ar usedi smokalakevi, ce ulebriva, ce modian, gardamisa, uamravi sakartolos, ce nikana memamulit schorops, usedi spada smokalakevi, și tu arsebi milionam de cartoli arăși, dar tu izgada spatele va ikneva. Matim Hridan, Mirebuli, Rom, Ihos, Pirdapiri frenebi, am așa vera pers, cucurhe. Mati gadaspatele bitaris, ce cerebuli, ho, es pirdapiri frenebi, tu visi nimic, ven gadaspatele, vezi, mati gadaspatele, da, arăși. Ucrainis თავდაცვის ძალებმა გასული დღეღამის განმავლობაში მოწინააღმდეგის 11 შეტევა მოიგერიეს და მოწინააღმდეგის 9 სამეთაურო პუნქტს დაარტყეს. Ინფორმაციას უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი აუცილებს. Აქტიურად გრძელდება რუსების თავდასხმები ლუგანსკის და დონეცკის ოლქებზე. Ოკუპანტების მთავარი სამიზნეები ისევ ენერგოსისტემის ობიექტები, კრიტიკული ინფრასტრუქტურა და მშვიდობიანი მოსახლეობა. Ზაპოროჟიეს რეგიონალური სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განცხადებით ოკუპანტებს ზაპოროჟიეს ოლქის 220-ზე მეტი მცხოვრები ტყვეობაში ხავთ. Უკრაინის არაერთ რეგიონში კვლავ რთული ვითარებაა მოსახლეობისთვის ელექტროენერგიის მიწოდების კუთხით. Ჩვენი ქვეყნის სამხრეთით სარესტავრაციო სამუშაოები გრძელდება. Ყველაფერს ვაკეთებთ ოდესისთვის ელექტროენერგიის მიწოდების აღსადგენად. Ამ დროისთვის მოახერხეთ მიწოდების ნაწილობრივ აღდგენა ოდესაში, ოლქის სხვა ქალაქსა და რაიონებში. Ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ რუსული დარტყმების შედეგად მაქსიმუმს მივაღწიოთ. კიევი, ლვოვის ოლქი, ვინიციის ოლქი, ტერნოპოლი, ჩერნივიცი, ზაკარაპატია, სუმის ოლქი, დნეპროპეტოვსკის ოლქი. Მდგომარეობა კვლავ ძალიან მძიმეა. Luganskis Olkis guvernatori Sergei Gaidai ambobs, rom okupirebuli Luganskis Olkshi Ukrainis sheiaragebulma zalebma ierishi miitanes rusuli kerdzo samkhedro kompaniya Wagneris chgupis shtabbinaze, rasats misive tkmit mravali matganis tsitsotskhle emsqvrpla. Ukrainelebis ierishis samizne Kadiivkashi debare ert-erti sastumros shenoba iqo. Gaidaim dangreuli shenobis fotoebi gaavrtsela. Ucrainis შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ინფორმაციით, ომის დაწყების შემდეგ რუსეთმა 94760 ჯარისკაცი დაკარგა. Განადგურებულია ოკუპანტების 2966 ტანკი, 5928 ჯავშანტექნიკა, 1929 საარტილერიო სისტემა და სხვა სამხედრო ტექნიკა. Ქართული ოცნება სახალხო დამცველის კანდიდატთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციას პოლიტიკურ ოპონენტებს ხვალინდელ შეხვედრაზე გააცნობს. Ამის შესახებ ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი მამუკა მდინარაძე აცხადებს. Მანამდე მდინარაძის თანაგუნდელები ამბობდნენ, რომ მართველი გუნდისათვის ნაზი ჯანეზაშვილისა და ანა აბაშიძის კანდიდატები მიუღებელია. Მიზეზად კი აცხადებდნენ, რომ ოცნება მხარს არ დაუჭერს ომბუდსმენობის ისეთ კანდიდატებს, რომლებმაც პარლამენტს პატივი არ ცეს და ასევე სახელისუფლებო პარტიის ამორჩევლებს შეურაცხყოფა მიაღწიეს. Umravisoba გარკვეულ პოზიციას დააფიქსირებს. Მე და უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ სადვილად და შეხვდებით ჩვენს ოპონენტებს ხვალ გავაცნობთ უმრავლესობის პოზიციას, იმიტომ რომ ერთი უმრავლესობის ხდომა არ აღმოჩნდა საკმარისი პირდაპირ გეტყვით იმისათვის, რომ ეს პოზიცია შეგვეთავაზებინა. Იყო მცდელობა იმისა, რომ ჯერ არსებული ოპოზიციის ასე ვთქვათ პოზიციით ჩვენ იქნება გადაგვედგან აბიდი კონსენსუსისაკენ და მსგავსი კონტურები შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება იყოს გამოკვეთილი. Თუმცა მე მინიშნებასაც არ ვაკეთებ სპეციალურად, ვაზღო ახლა ყველა სიტყვას, რომ რაღაცა მინიშნება სატელევიზიო თუ მასმედიის ზოგადად ფორმატში არ გაკეთე ჩვენი ოპონენტების მიმართ. ხვალ დეტალებს გავაცნობთ ჩვენი პოზიციისას და მე ვფიქრობ, რომ ამან შეიძლება დამატებით სტიმული მიცეს ჩვენს ოპოზიციას, რომ გარკვეულ კონსენსუსთან დაკავშირებით საერთო შეთანხმება იყოს. Mai chiaris compromisii și eleva gauadul de tarvici. Din acest arbitru s-a obrăv. Arabitari ce n-a pila bărbos. Și atunci bistuiz. Garda ertisa. Vins avamenți am proces și șerce viz argauția.
elementarul angarișii da patrivit să margamovlin armovida da ar tați nu tauți hedobi vinți și dacă și euro pe pazarate neți ceens am un ceule ne bismer cam dat să dau la pe sulehtia viste ametam să să tie ce în poziția ești armovida mevarem birdabir canat scata ce urat scopul de gravat. Am candidat epșiromelis drezgani chileba, șase zone am doat ihosi, seti adamiani romul politicul și atac mai bismichteva, aris șase zile beli, ce unim hridan, maximal urat aris mzat hopna, da ce unim suruili, ce unim mizani, sa zugadu mi se ce gvinda, roma hali ombudsmeni, ihostrovula cerceuli, rata am institut maganak, zot sudsko, da cakmianova. Este manipulația postit. Me, შეურაც ყოფა ქართული ოცნების ამომრჩევლებისთვის არ მიმიყენებია. Ქართულ ოცნებას უკვე უპასუხა ომბუდსმენობის კანდიდატმა ანა აბაშიძემ ამბობს, რომ მას ქართული ოცნების ამომრჩევლებისათვის შეურაც ყოფა არ მიუყენებია. ანა აბაშიძე იმედოვნებს, რომ პარლამენტი ობიექტური კრიტერიუმებით იმსჯელებს სახალხო დამცველობის კანდიდატი ევროკომისიის რეკომენდაციებიდან გამომდინარე პოლიტიკური შეთანხმების მნიშვნელობაზე საუბრობს. Ის რომ ვერ აირჩე ახალი სახალხო დამცველი, ეს არ არის ქვეყნისთვის კარგი, არც ადგილობრივ დონეზე და არც საერთაშორისო დონეზე, სადაც ჩვენი მომავალი უნდა გადაწყდეს, ხო? Ამიტომ ორივე მხარის ობიექტური გულწრფელი მოლოდინი უნდა იყოს შეთანხმება. Მე ვიცი რომ ისინი საუბრობენ, თვითონვე გვითხრეს, ხო, დაახლოებით 8 კანდიდატი დავიწრობდა, რომელზეც და მათ შორის მეც ვარ ერთ-ერთი, რომელზეც საუბრობენ, ამიტომ ეხა რადიკალურად ვერ თავს გამოურიცხავ. Და არც შევიწროებულად გზნობ მაინცა და მაინც თავს ამ პროცესებში. Და ვიმედოვნო, რომ პროცესი დასრულდება მართლა იმ შედეგით, არ რომ აპრიორი მე ვარ ეს შედეგი. Იმ შედეგით, რომელიც იქნება მხოლოდ პოზიტიური. Როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ოპოზიციური სპექტრის პოზიცია უცვლელია. Ისინი მიიჩნევენ, რომ ქართული ოცნება მისთვის სასურველი კანდიდატის შერჩევას ცდილობს. Ამბობენ იმასაც, რომ ქართული ოცნება სახალხო დამცველის დამტკიცებას აჭიანურებს. Ომბუდსმენის შერჩევის პროცესს კვლავ უნდობლობას უცხადებს სტრატეგია აღმაშენებელი. Მოიგონეს თითქოს რაღაც ბელგრადის წესები, რომელიც ჭირდება სინამდვილეში იმისთვის, რომ გააძვინონ მათთვის სასურველი კანდიდატი. Თქვენ იცით, რომ იმ ძველი წესების კარგი პრაქტიკის შესაბამისად დასახელებული არის კანდიდატები ჩვენს მიერ. Თუ ქართულ ოცნება გულწრფელია, ნამდვილად და უნდა დამოუკიდებელი და პროფესიონალი კანდიდატი, დღეს უშეგულია შეთანხმება და ჩვენ პირობას ვიძლევით, რომ დაუჭერთ ამ კანდიდატებს ხარს. Მოქმედ სახალხო დამცველს ნინო ლომჯარიას უფლებამოსილების ვადა 2022 წლის 8 დეკემბერს ამოეწურა. ომბუდსმენის მოვალეობას სახალხო დამცველის პირველი მოადგილე თამარ გვარამაძე ასრულებს. სახალხო დამცველის 6 წლის ვადით არჩევას მაღალი კვორუმი 90 დეპუტატის ხმა შეირდება. Ახალი ომბუდსმენის გამჭვირვალედ არჩევა ევროკავშირის რეკომენდაციაა. Გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა ასიაფასებს მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობას ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს თავმჯდომარე კობა ნაყოფია. Მან დღეს მესამე პრეზიდენტი კლინიკა ვივამედში მოინახულა. ნაყოფია ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა საგანგაშოა. Ის დამოუკიდებლად ვერ გადაადგილდება, ყოველდღიურად აქვს ტემპერატურა 43 კილო აქვს დაკარგული და ნებისმიერ წუთს შესაძლოა ფატალური შედეგი დადგეს. Ამიტომ მისი თქმით სააკაშვილს სასწრაფოდ ჭირდება საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა. Ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის მისი ჯანმრთელობის გადარჩენა. Მე მოუწოდებ ყველას, რომ ნუ მანიპულირებენ რაღაც მოგონილი ოპერაციებით, ნუ მანიპულირებენ რაღაც თითქოს რაღაც ელექტრონული სიგარეტებით და ნუ მანიპულირებენ რაღაც აბსოლუტურად გამოგონილი რაღაც ფაქტებით, გამოგონილი ფაქტებით. ეს ადამიანი არის დროზე გადასაყვანი უცხოეთში. Specializarea კლინიკაში სამკურნალოდ. Მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესამდე 2 დღეზე ნაკლები დარჩა. 14 დეკემბერს საქალაქო სასამართლოში მესამე პრეზიდენტის სასჯელის გადავადებაზე ან სასჯელის მოხდისგან გათავისუფლების საკითხზე მოსამართლე გიორგი არევაძე იმსჯელებს. Სხდომაზე უცხოელი ექსპერტები დაიკითხებიან. Უკვე ცნობილია, რომ სასამართლოს ჩვენებას ცენტრ ემპათიის დამფუძნებელი მარიამ ჯიშკარიანი მისცემს, რომელიც ამტკიცებს, რომ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე საფრთხეშია. Ქართული ოცნება პასუხისგებლობას სასამართლოს აკისრებს. Ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილმა უნდა მიიღოს საკვები, მიხედოს თავის ჯანმრთელობასა და ფსიქიკას. რა შეეხება პატიმრების ჯანმრთელობას, ამაზე ზრუნავს შესაბამისი უწყება და რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილიც არ არის გამონაკლისი ან რაიმე ფორმით განსხვავებული.
ყველა პატიმართან დაკავშირებით შესაბამისი უწყება იღებს გადაწყვეტილებას, ზრუნავს პატიმრებზე, მათ ჯანმრთელობაზე და სიცოცხლის შესაბამისად. Და ძალიან სამწუხაროა, რომ სააკაშვილი ისტორიაში შევა როგორც სისხლიანი რეჟიმის დამფუძნებელი ადამიანი, რომელმაც შექმნა უბედურება ქვეყანაში. Ასეთი ინფორმაცია არათუ მე მის ოჯახს წევრებსაც არ გააჩნიათ, იმიტომ რომ ვერცერთ ძიმა დაავადებას ვერ ასახელებენ. Მე საერთოდ არ გამაჩნდეს ესეთი ინფორმაცია. Რა ვიცი, ადამიანი ზის და არ მოსწონს ციხეში ჯდომა. მესმის. Არ უნდა ჩაიგდო ესეთ რამე, რომ ერთ ციხეში ჯდომა გაგიჭირდეს ახლა, რა ვქნა. Არ წაჯულება ქვეყანა. Მიხედოს თავის თავს, თავის ჯანმრთელობას და ფსიქიკას მიირთვას. Საკუთარ სასამართლო პროცესზე დასწრება სურს მიხეილ სააკაშვილს, თუმცა სავარაუდოა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მედიკოსები გადაადგილების რეკომენდაციას არ მისცემენ. Ჯერჯერობით უცნობია, მოხერხდება თუ არა სააკაშვილის პროცესზე დისტანციურად ჩართვა.